ხვალიდან 25 დეკემბრიდან საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაცია წიგნის საახალწლო ფესტივალზე გიწევთ. თქვენ გელოდებათ უამრავი სიურპრიზი, გრანდიოზული ფასდაკლებები თქვენ საყვარელ წიგნებზე და განსაკუთრებით ბევრი სიურპრიზი იქნება პატარებისთვის, როგორც გვპირდებიან. ჩვენი ჟურნალისტი ნიკა ლუბილაძე იმყოფება პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში. დილა მშვიდობისა ნიკა. საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში ვიმყოფები, სადაც უკვე ემზადებიან წიგნის საახალწლო ფესტივალისთვის. ფესტივალის ორგანიზატორი არის საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაცია და დღეს ჩვენთან ერთად ამ ძალიან საინტერესო ფესტივალის შესახებ ასოციაციის პრეზიდენტი გვანცა ჯობავა ისაუბრებს. დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის მოგესალმებით. პირველ რიგში ვისაუბროთ იმ აქციებზე, რაც დაგეგმილი არის ფესტივალის ფარგლებში, რომელიც 25 დეკემბერს დაიწყება და გაგრძელდება 3 დღის მანძილზე. მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ფესტივალი გაიხსნება ხვალ, ეხლა გვაქვს ძალიან ისეთი აქტიური სამუშაო მზადება. ფესტივალი, საახალწლო ფესტივალი ტარდება წელს მეორედ. ეს ტრადიცია დაინერგა შარშან და წელს ვაგრძელებთ ამ ტრადიციას და გვაქვს რამდენიმე მიმართულება კულტურული ღონისძიებების. პირველ რიგში უნდა ვთქვათ ის, რომ დაახლოებით 35-მდე გამომცემელი, გამავრცელებელი და საგანმანათლებლო დაწესებულება მონაწილეობს. ანუ ყველა ის ორგანიზაცია, რომელიც წიგნთან და განათლებასთან არის დაკავშირებული. ნამდვილად ძალიან შთამბეჭდავი არის ის ჩამონათვალი, რომელშიც ასახული არის თუ ვინ იღებს მონაწილეობას ამ ფესტივალში. დიახ, ასია ნამდვილად. ფაქტობრივად შექმნილია სრული ესეთი საგამომცემლო სურათი ჩვენს პავილიონში. ისინი აპირებენ გამომცემლები, რომ 3 დღის განმავლობაში ძალიან საინტერესო კულტურული ღონისძიებებით გამართონ. ეს არის ახალი წიგნების წარდგინებები, შეხვედრები ძალიან საინტერესო ავტორებთან, საჯარო ლექციები და ასე შემდეგ. რაც შეეხება იმ ძალიან საინტერესო ლექციებს, რომლებიც დაგეგმილი არის 3 დღის მანძილზე, მოდით უთხრათ მაყურებელს თუ რა ლექციების მოსმენის საშუალება ექნებათ ფესტივალის ფარგლებში. მოგახსენებთ, გარდა ესე იგი ესეთი წიგნის პრეზენტაციებისა, ჩვენ გვაქვს რამდენიმე საჯარო ლექცია, მაგალითად ეს იქნება ლევან ბერძენიშვილის საჯარო ლექცია, რომელსაც უკვე ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია. ასევე ეს იქნება მაკალ დოკონენის საჯარო ლექცია, რომელიც უფრო საბავშვო თემატიკაზე ისაუბრებს, საბავშვო მიმართულებით. და გარდა ამისა, მაკალ დოკონენს ექნება 2 ლექცია, თუმცა გარდა ამისა არის ძალიან საინტერესო ღონისძიებები და მე მინდა აუცილებლად ვახსენო წინანდლის პრემია, რომელიც არის ჩვენი პარტნიორი და ჩვენი ფესტივალის გახსნაზე ხვალ პირველ საათზე გამოცხადდებიან ნომინანტები პროზისა და პოეზიის ნომინაციებში. ანუ ხვალ გავიგებთ 30 წლამდე ახალგაზრდა ავტორებს, პოეტებს და მწერლებს, თუ ვინ გავიდა ამ მოკლე სიაში და შემდეგ უკვე 3 დღის განმავლობაში იქნება შეხვედრები აი ამ შორტლისტში გასულ ქართველ ახალგაზრდა ავტორებთან. რაც ქართველი მკითხველისთვის მე მგონი ძალიან საინტერესოა. ბავშვებზე ვსაუბრობდით და მე ძალიან ხშირად მსმენია, რომ წიგნის ფესტივალებზე ხშირად ვერ ახერხებენ მშობლები წასვლას, იქიდან გამომდინარე, რომ ყავთ შვილები, რომლებსაც უბრალოდ ვერ სათხოვებენ. და რამდენადაც ვხვდები, სწორედ აი ამ ფაქტის პრევენციისთვის არის ბავშვებისთვის სპეციალური აქტივობები დაგეგმილი. კონკრეტულად რა აქტივობებში შეეძლებათ ბავშვებს მონაწილეობის მიღება? მოგახსენებთ, რადგან ჩვენი ფესტივალი არის საახალწლო, ჩვენ რა თქმა უნდა გავაძლიერეთ ეს საბავშვო მიმართულება, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ნაძვის ხე გვეყოლება თოვლის ბაბუა და ეს იქნება ძალიან კარგი სივრცე ბავშვებისთვის წინა საახალწლოდ. გარდა ამისა, რადგან ჩვენ გვინდა რომ დამკვიდრდეს იმის ტრადიცია, რომ წიგნი არის ძალიან კარგი საახალწლო საჩუქარი და მშობლებმა ძალიან თავისუფლად შეიძლება თავენ შვილებს საჩუქონ წიგნი. სწორედ ამიტომ გვინდა რომ ეს იყოს ოჯახებით მოსვლის ტრადიცია აქ. იმისთვის რომ მოვიდნენ ბავშვებთან ერთად, ჩვენ მზადვართ რომ მათ ხელი შეუწყოთ. ეროვნულმა ბიბლიოთეკამ მოაწყო საბავშვო კუთხე სპეციალურად ბავშვებისთვის, რომელიც 3 დღის განმავლობაში სხვადასხვა პროგრამით იქნება დატვირთული, ასე რომ მშობლებს შეეძლებათ თავისუფლად მოიყვანონ თავიანთი პატარები, დატოვონ საბავშვო კუთხეში, სადაც მათზე სპეციალისტები იზრუნებენ, თვითონ კი ძალიან თავისუფლად დაათვალიერონ წიგნები, შეიძინონ დაესწრონ ღონისძიებებს და ასე შემდეგ. რაც შეეხება თვითონ საბავშვო კუთხეს, იქ იქნება ხატვა, იქნება ძერწვა, იქნება ესეთი მასტერკლასები, ასე ვთქვათ, როგორ იკითხონ, როგორ გაანალიზონ წაკითხული და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი საინტერესო კარგი პროგრამა ბავშვებისთვის, ასე რომ ვფიქრობ, რომ მათ მშობლებსაც გაუადვილებს ეს საქმეს და შემეცნებით რაც ყველაზე მთავარია. ასე რომ გელით ყველა წიგნის ფესტივალზე ალბათ არაფერი ისჯობს ახალი წლის დაწყება, ახალი და ძალიან საინტერესო წიგნებით.